Მე ვცდილობ ვიცხოვრობ პატიოსნად, თავისუფლად, ვიაზროვნო და გადავდ გაიცნა ბიჭები, რომლებიც ფიქრობ, რომ არის მორალური, კულტურული, არის ჩემთვის აუცილებელი, არა მარტო ჩემთვის, ისინი ვინ ჩემ გარშემო არიან და ვთქვა ის, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. Իմ შემთხვევაში თუ ეს სათქმელი აღწევს მაყურებლამდე დღეს, ხვალ, ან ვერ აღწევს, აქედან გამომდინარე მე ვასკვნი, ესე იგი, ვიყავი მართალი თუ მცდარი. ერთი არის სურვილი, რომელიც გიყალიბდება და რომლის გარეშე სრულიად შეუძლებელია შენ იარსებო. გინდა ის, რაც ჩამოგიყალიბდა, თქვა რაღაცნაირად. მეორე არის, როდესაც უკვე ჩამოგიყალიბდა ეს სურვილი, როგორ უნდა გაკეთდეს, ესე იგი, რა და როგორ, ორი აუცილებელი მომენტი არის. ესე იგი, როგორ უნდა გაკეთდეს და რა უნდა გაკეთდეს, ყოველთვის შენი ინდივიდუალობიდან გამოდის. რაც ხარ შენ, ის არის რა და ის არის როგორ. Ай როგორს პოულობ ნელ-ნელა დიდი წვალებით. Თუ ის რა ძალიან გინდა თქვა, ამ შემთხვევაში როგორ შესაძლებელია ხანგრძლივად ან სწრაფად მოხდეს, ეს სხვადასხვანაირად არის, მაგრამ ეს აუცილებელი პროცესია, რომელსაც საკმარისია შენ უარი თქვა იმას და ცოტა გვერდზე გადაიხარო და არაკეთო ის, ჩათვლე, რომ ჩავარდება ის, რასაც შენ ფიქრობ და რასაც აკეთებ. Თუ რამეს ვაკეთებ მე ჩემ საქმიანობაში, ეს ყოველთვის ეფუძნება ამ სამ საკითხს. ერთი ეს არის მორალი, მეორე ეს არის ის, რაც მე შევისწავლე მთელ მსოფლიოში, რაც შევძელი და გავიგე ჩემ პროფესიის თვალსაზრისით და მეორე ის, რაც არის ჩემი ეროვნული კულტურა, იმიტომ რომ ადამიანი, მე ქართველი ადამიანი, თქვენ ქართველი ადამიანები, გარკვეული ეროვნული ხასიათი და ეროვნული მორალის მატარებლები ვართ. აი ეს სამი საფუძველი არის ის, რაც მე მაკეთებინებს ისე, როგორც მე შემიძლია გავაკეთო. მორალი, ეს არის ის კულტურა, რასაც ეფუძნება კაცობრიობის არსებობა საერთოდ. კულტურა, რომელიც საქართველომ აირჩია რამდენ 19 თუ 18 საუკუნის წინ, ესე იგი ქრისტიანობასთან ერთად. ჩვენი კულტურა ქრისტიანული კულტურა არის, რომელიც ძალიან განსხვავდება იმისაგან, რაც მანამდე იყო ქრისტიანული კულტურა. როდესაც ძალისმიერ ხმედებას შესაძლებელია ძალისმიერი პასუხი გაგეცა ძალისმიერ ხმედებას. ამას ქრისტიანული მორალი არ ამის უფლებას არ გაძლევს. არსებობს გაუბედავი აზროვნება და მოაქვს იმას რაიმე შედეგი, ან რაღაც წინსვლა არის, რა არის საერთო ცხოვრება. ეს არის უწყვეტად ჭეშმარიტების ძიება, რომელსაც ვერასოდეს ვერ მიაკვლევ ბოლომდე. ესე იგი, თუ გაბედულება არ აქვს და თუ ამ ნაბიჯს არ გადადგამ, როგორ გაიგებ შენ ჭეშმარიტებას, როგორ გაარკვევ, როგორ უნდა იცხოვრო, რა უნდა აკეთო, რისთვის უნდა იცხოვრო, ვისთვის უნდა იცხოვრო, ვერ ვერ გაიგებ. ეს არის აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ადამიანში დევს. სიყვარულის გარეშე არავითარი წინსვლა არ არსებობს. სიყვარულის გარეშე არ არსებობს თუმდაც გამრავლება. ეს ბუნებით ჩადებული აუცილებლობაა, რომ სიყვარულთან ერთად იბადება ეს თავისთავად, ესე იგი. ჩვენ იმიტომ კი არ ვიბარებით, რომ მე მინდა და იმიტომ დავიბადე, იმიტომ რომ ვიღაცას ჰქონდა ის სიყვარული, რის შედეგადაც მე გავსვი ამ ქვეყანაზე და ისეთივე სიყვარული ჩემში იბადება, რის შედეგადაც ჩემი ასე ვთქვათ შთამომავლობა არის. სიყვარული არის აბსოლუტურად ყველაფერი, ამის გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებ. სამყარო არის უსასრულო და ცოდნაც არის უსასრულო. სიყვარულიც არის უსასრულო, სულ ყველაფერი არის უსასრულო. ამიტომ უწყვეტი სვლა არის ადამიანის ცხოვრება, სანამ ის ცოცხალია.